გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აប្រაგანე, რომელიც რაგბის უყოლობა შექონა, რაგბის უყოლებისთვის. დღეს ჩვენი მორგი ეპიზოდია და მართალია კომენტარებში არც თუ ისე ბევრი მაგ დაწერეთ სამი კაცი თუ პრომოხსთ პოდკასტი თუ ორით, მაგრამ ჩვენ მაინც სამივე შევიკრიბეთ, იმიტომ რომ მე და ჯოროს როგორცერგო იტყვის, ბევრი დრო გვაქვს და თან ჯორამ ისეც ცუდა დაწად ერთი არ მოსულა რა. ეჭვი აქვს, ეჭვი აქვს ხშირადゲスト უნდა. აღარ გავაძავს პოდკასტს ხო, ვინც არიცით, ერთხელ თხოვეთ რომ მოდი და ჩავწეროთ სამკაცი პოდკასტია და არ მოვიდა და არ არ მოსულა შეიציრა ჩვენი ჟორას ჯუჯექსა მისი მანკანა საყვარელი და ესე ცუდად აქვს დაწtilde. კაი ხო შეკრების თავარ მიზეზე გადავიდეთ. რაგბი ევროპის ნახევარფინალები ჩატარდა საქართველოს უმინეთ და პორტუგალია ესპენტი და პირველი რა თქმა უნდა ჩვენ თამარის განხვილს დავიგოთ. ხო, გამარჯვა ძალიან დამაჯერებლად დიდი ანგარიშით საქართველოს მოიგო 43:5. რა შეიძლება ეთქვას ნუ სამ თამარზე გადავიდოდეთ. ხალხი ასე შეიძლება მოვიდა სტადიოზე რა. ალბათ ესე 10000-მდე რაღაც რა ხო მიუღედავთ სიცივის და სხვა ძირითაან ძიო და 8-ого როგო ვიყინე მაგ თამაშს მე და ატმოსფერო კაუ ძალიან кайიყო. დიტოზები რომ მოიყვნეს მაგეთ ძალიან მისიამოვნა შენ მართალია ესერგო არიყავი და კომენტატორის ჯიხური და მოიწია წაყვანა პირველად ხო? ნაკრების თამაში. ნაკრების ხო. ცოტა რა შეგატყიცი? აი, დიდიათის თამაშებში იმუშები ხომ იმ ხელა ემოცია არ გაក្តა. აკრაცა, ეს ემოცია მოგდიოდა. ਤੇ ცოტა თოკავდი შენ თავს რა, ეგ ხოლობა შეგატყიე ამორს შორის. ნუ ახახი ნიაშვი ეპიზოდებში. что иго вот эти моменты, ро, хо, тамაში არ შევეთქოს, תאמაში იყო. პრინციპში გაუდა რა სცენარი ბულვარ თამაშით, მაინც პილტაი მი, ციუდი რაღაცა, ნუ ვერაფს ვერ ახერხებ. და ეშენ დავით უკეთესი მეორე ტაიმი, უბრალოდ ნინიაშვილი იყო სხვაობა, რომელსაც გაალამაზა. ხო, შენ ახლა ზოგადად მასდა ლაპარაკობ ხა. ზოგადად რო თქვა მომეჩვენა რომ უკეთ ვითამაშეთ ვიდრე წინა თამაშებში, მაგრამ ამ უკეთესის დიდი ნაწილი, ამ საკმაოდ დიდი ნაწილი იყო ნინიაშვილი, რა თქმა უნდა და მაგრამ მარტო ეგეც არ იყო. ხა გუნდი უკეთ დიდი ხანია მას ერთად თამაშობს ახალ სისტემას ეს და ეს რაღაც ახალი სისტემები და შეთამაშილობაც აშკარად დაეტყო გუმცრა, მაგრამ რა თქმა უნდა ხა ნინიაშვილის დონის მოთამაში როცა გემატება, ხოვას ქნეს. ნო ნინიაშვილი და რა თქმა უნდა ხა ერთი დიდი განსხვავება იყო და თქვათ ძალიან თამაშებში რაც გიჭირდა ის ის უზスタ ხო ეგ ფინიშინგი როცა გიჭირდა 3-4 მომენტი ისეთი გააკეთა რომ უკვე მარტივი დაცデბილიობები და დაუი ბოლო პასი შენიყვარს ხოლმე მაგის ხოლმე ისერგო ე ბოლო პასის გამშები, ხო ბოლო პასიან ბოლოცინო პასის გამშები რო დაგემატა უკვე ეს შენი უპირატესობა რასაც ძინა تماشებშიც ხონდა აქ უკვე უფრო მარტივად გამოიყენა უფრო მეტესობის ბოლო პასიან ბოლოს წინის წინაპასი მისი იყო ხარა. კი რა თქმა უნდა მოლები არის თובה ეს ორი მოლი რო გამოიცხო ხ कोणी ყელაში მიიღო მონაწილეობა ბოლო ეტაპებში და ეს ხას უსვამს რა ნუ რა თქმა უნდა ხევმას ყველა მაგრადი თამაში ხ ამ თამაში ბოლოსკენ რო გადავალთ ინდივიდუალურ მოთამაშეებზე გაიგეჭirdება ვიღაცა თქოინ ცუდადი თამაშან კარგი დარი თამაში იმიტომ რომ ძალიან ადგუნმა და ჩაგრა იმდენად რუმინეთი რო ყველა კარგი თამაში გამოვიდა მეტესობას მოتماშეებსაც მალანუ ნინიაშოლე გამორჩეული იყო და საუკეთესო მოتماშეც გახდა შესაძლებელი. მაგრამ ობიექტურობითაც აღნიშნეთ რომ რუმინეთი არის ძალიან სუსტი გუნდი, ძალიან სუსტი. აი როგორც აგვისტოში ხო ძალიან სუსტები იყვნენ, მაგრამ ეხა კიდე უფრო სუსტი გუნდი. მანქანე ხავე შეკრება მაინც კონდადა გავრელი და ის ჩამქრვალი ვარსკვლავები კიდე იყვნენ ვიღაცები შემოჩენილი. და ნახოთ 22 მოتماშე აკლდათ. არა ხო 22 ხაა საोत्რება მაგრამ ანუ მის კომინდა რომ კონტაქტებში მე გონ ყველა მორაკვე რა ვიცი 3 მეტრი წინ ყველას მიქონდა ბურ იცინ ჩვენებს. ხო და ამის ფონზე ახლა ისევ დავესწარი რომ აღნიშნოს პირველ ტაიმში ვთქვა ხო პროცესში ამ ხილო პიესს აღავს კონტაქტში ხო ესე უნიათო დანიელებს შანსებს პირველ ტაიმში თუ დიდი იყო მოხერხო ხო რა მეც ვიტყვი რუმინეთზე გეთახმები რომ სუსტი იყო ძალიან ყოველ წელს უფრო და უფრო სუსტი გერმანია ეგა გერმანია ჩოლ გერმანია ჰოლანდიის ნუ მე ვიცი რომ ჰოლანდიის ლონგ უმბერმა და ზეახერო ხუთი წელს გამოაობა ჰოლანდია აჯობებს რუმინეთს ხუთი წელი არა ეხა უკვე აი ჩავიდეს აბა ამსტერდამში რუმინეთი არა ხუთი ხო ხო მაგრამ ხუთი წელს გამოაობს გონერ სტაბილურა და აჯობებს თუ ერთი თამაში მოგება, ერთად შევოლიეს ფაქტია რა, მარა აი სტაბილურად უკვე 5000 გამalowება შეის პატარები რო წამოვლენ ჰოლანდიაში და თუ კარგად იმუშავებს აჯობას. ეკა იქ თვითონს მარა, ნუ რუმენეთი მართლა ძალიან სუსტი იყო, ერთადერთი რაც იყო რა, ცოტა დაცვაში პირველ ტაიმში ფაბხურეს, მაგას დაცვასაც დიდი ძალ ვერ ეტყვი, იმიტომ რომ სუმეტრებს უგებდით და ერთადერთი რაღაც კომპონენტი ჰქონდა თისკოს سكაირო აი, ხელიდან გვლეტენბურც, აი სამჯერ თუ ოთხჯერ ეს ხელიდან წაგვარდოს უთქვი და არა, მაგათ კი არ ქონდათ განგული. აა ჩვენ ჩვენებს ქონდა ცივი მომენტი რა. ხო მარა ყოლაი მე მაგათ ჯავახიას კარგად ამOAcalatsა ბანომერვა ზუსტად გეტყვი ისეთ მოთამაშებს ამOAcalელს მაგბურთი ვისაც ხშირად აცლიან ხო და იცოდნენ რა გასა ეგ მომეში ყולה მომზადებული ბუკას სისტემისთვის არ მოუცლიათ ხო და ხო მაგისტვის მომზადებაც არ გამოდის რა უბრალოდ ხა ისეთი მოთამაშე რო შეგხვდება რომელსაც ხშირად უვარდება ბურთი ად ხშირად ზუდათ უჭირავს ასე თქვა ბურთი ეხა იმის უფრო მარტივია ამOAcალოთ თამაშთან რა კიდე რომინეძე ის თქვა მითხა რომ რომინეძე ალბათ პირველ ლაპარაკე მე აღარ წღირს იყო ესეთი მომენტი сац, впрочем, из чалаташулс мина благодарობა გადაуხადა, იმიტომ რომ თელი პრესკონფერენცია, თამაში შემდეგი პრესკონფერენცია, gaušua live-ში 30 წუთია ჯერ რუმინელები არა, მე ქართოლები. და ერთ-ერთი კითხვა იყო, რომ કોკრილსაა კითხებია, რომ რატო არ უხტებოდითო შუა მოიდანშიო რა. და કોკრილმა ესეთ რაღაცა უપાસა ხა და ეს კარგად ხსნეს რა წერს რუმინულ რა აქვს. იმიტომ არ უხტებოდითო აუტიო რო, ქვემოთ ყოლა და ბევრი მოთამაშეები და მოლში ვერ მოგწალოდენ, იმიტომ რომ რუმინელებს ერთად ერთი უპირატესობა არიო მოლიო და მანდ თუ პრობლემებს ვერ შეგექმნიდე რა, მე როყვე ჩვენი თამაშიო ხო და ანუ აი კარგად უსვამს ხავს რომ მართლა არსალ არისო საფრთი რუმინეისგან თითქოს თამაშmatched ეს დადასტურა და ნუ შესაბამისად უკვე რა ეგ მარტივად მოვიგე და საწესი ახსენე და დაგეთანხმები რომ ერთად ერთ ხoaობა იყო რა პირველ ტაიმის ზემე იყო რაღაცა მოთმენებლობა გვქონდა ვერ დავასრულე ჩვენი მომენტები მაგრამ ერთად ერთ ხoaობა სხვა პირველ ტაიმებიდან ის იყო რომ პირველი 3-4 წუთი აქ იყო კაია საწესს ავიო ძალიან ენერგიულად დავიწხედ და კიდებო ბურთზე დავაჯექით მე რაღაცა მოვიპოვე ბურთის შეუტიეთ მშვენიერი ლევო დავდეთ არა მერე ისევ რაღაც აურიეთ რა. რაც შეეხება ხა მეორე ტაიმს როგორია ის ეხა სტრაფადს დაიწყეთ ჩედარები თამაშთან უ რუმინეთის დაიღალა უფრო მეტი ღრიჭი დატოვა დაცვაში და ჩვენებიც ალბათ რაღაც 식으로 შეიძლება დამშვიდენ ამ ფაციფუცს და იმას რომ მოუკლეს ხა პირველი ხელიდან დავდეთ ორი ლელო ხო ანუ ახაც ჩანს რო შენ თუ არი ფაციფუცებ და შენ თავს და არწმუნებ რომ არ ჭirdება ეს სიჩქარი და არავინ არ მოგგდებს ფუცრო დაიჭერ გინდა თუ არა რაღაც წინი გააკეთო რა რაღაცა ხო ჩვენც რაღაცები მერე უკვე შეიძლება გამოგვივიდეს კიდეც რა კი მან რუმინეთი იგლება ცენთამაში ყო დუგალიასთანაც ბოლოში უკვე ვეღარ დარბიან რა წარმო ნახე გუნდის საკvec მოთამაშე ხა აშკარად 23 კაცი ყველაზე მაგარი იყო სურუჯოში მოვიდა რააცა მაგან დაიფაფქოლა ხო ერთი კი კი ვეტერანია მართლა ის ანუ 85იანია ხო არა ეს 10 წელიწადზე პატარაა ხო ანუ მართლა ძა ქა ანუ 85იანია ხა წარმოიდგინე და ხო ერთი ეგ იყო და თქვათ მაინც ანუ რააც ერთ შოუ კაი ჩანდა ის ფაში რომ ერთად დავიჯერე თქო უნდა ეს გამოჩნდება უკვე მე tier 1-ის გუნდში თან და როგორი როგorsz გაირკვა, cells რაღაც გუნი რეკორდულად beri, кайთამშები მოგვიწევს, ერთი 100 channel-ი აუტი კარგი იყო რა. ხო, ნუ ამუტი გამოსწორებული არის. თან ეხა ის შავილომის და ნაკრების პირველ თამაშს რო გაიხზენებ, იმის მერე რა გარგვაქვს ამასაგები, მაგრამ ნუ აქ ისარი რუმინეცი არ გვხდებოდა, წენ ახს ვერ გადებ და შესაბამისად ასეთი აუტის მოგება მარტივი არის რა. როდესაც ეხა იქ ვთქვა რაიანი ამ ვიღაცაი ხდებოდა აუტში, ხო, არ ვიცი. რა თქმა უნდა, სამი თვე. ოქი ან ვიღაცაა ისეთი ძლიერი მორაგები, იქ ბევრად ისულებდა. კლერმონის მორაგველი ხო თუნდაც კლერმ ლავანინი ეხა რა მაგრამ ნუ ამ დონეზე რო ანუ ხელი შეშლის გარეშე რო კარგად მიგვდის საქმე ეგეც კაია და ნუ ეხა ხელი შეშლი და უკეთეს მენტოქებს დაახავთ რა იქნება რა ხო ერთი კარგი მოლიც დაუდეთ ერთი მეორე მოლიც მოგრეული ხო ეძა მაინტერესებ და მაგას ეთყოდი თუ არა იმიტომ რომ ეგ მოლი მართლა кайი იყო ანუ კარგი შეკროლი მოლი იყო მეორე ხო მეორე იქ უკვე ივანიშვილის ინდივიდუალიზმი იყო და ის პირველი ლელო კარგად შეიძლება იყreden და დადეს და ერთი ეგეთ მოლი იყო კიდე სხვაჭერში უკვე ჯარიმში ჩაშალეს ვერ დაუდეთ მარა ანუ აი алаგალა კარგი მოლი იყო ამ თამაშში უბრალოდ ესეც სუსტრუმენეთა რამეს ნიშნავს თუ არა მაგას ვერ ვიზახი მარა ხო ანუ შოუზებელი ანუ ეს მოკეთეს დავივიწყოთ რა ეს საზომი არ არის რა რუმინეთი აი ქობლებს, რა ვიცი, სუსტი გუნდია, ძალიან სუსტი გუნდი ანუ ის ის ახალია. დაacom ditemu მოვიდა რომ იქითა ჯგუფი აღმოჩნდა რომ ძალიან სუსტი იყო. კი, ჩვენმა ჯგუფმა ახლა დაწა. სამი წეთი მოვიგეთ პლეიოფები, ხო? ერთადერთი ხე პორტუგალია მოუგო. ესპანეთს ძალიან შეიძლება ახლა გერმანიამ გასვლა მოიპოვა. და ბელგია კიდევ ახも გავიდა ჯგუფიდან. აბა. იქ რომ რუმინეთს ბөөც უცელო დაედო. დიაგადიოდა. დიაგადიოდა და თან პლიუს ახლა ის თავისი 9-ე ნომერი ჩაყვა ნიყავდეს, ის ბერგერი იყო თუ რაგვარიანი აღმოგზა. ეგ ეს იყო და ნუ ხო ნიდერლანდებს აღში მარტივად მოუგეს. და ესპანეთმა ძანდაო ძაბა, მაგრამ ამაზე მე რეველაპარაკებთ. ხო, კიდე რა და ტრენ თამაშებს თქვა, რაც შეიძლება რთული შესწავლელი არა რუმინელთა ბევრი સારა აქვს, მაგრამ აუტი არ ახტომარას ვახსენებს. სწორად ვეთამაშებოდით, ანუ ვიცოდით რომ ტემპი უნდა აგვეჭარებინა, ხა ჩვენი ნაკრებიდან შემოგდებ აუტიდან ჩკარა შემოგდებული ბურთი, ან შერკინების ჩკარა გათამაშება, მაგრამ რაც ვასკამკნა და ლელოში გადაისა ხა, ხო? ესეთებს ხშირა დარვაკეთებ და აქ დავალება იყო რომ ტემპი გაგვეზარდა და ჩკარა გვეთამაშა, რომ რაც შეიძლება მალე დაღლილიყვნენ რუმინელები და ამას შარეკაძეს ახსენებს სხვა ჩორის პრესკონფერენციაზე. და კიდე ერთი მომენტი, რაც იყო ეს ტაქტიკაში შევატყერო ძალიან ხშირად ვაკეთებდი სრომოლს ანუ შეიკრავებოდნენ და გადიოდა ბურთი რომ კიდევ ის ტემპის ამ მაღლევა ხდენოდა რაც ალბათ პორტუგალიასთან შეიძლება ესე აღარ იყოს აიქ უკოდ სანოთ და შეიკრათ და ერთი კომპონენტი რომელიც მინდა რომ აღხსენო კიდევ არის მე-14 წუძე გამიშდა ეს ძალიან კარგია ჩვენები ცდილობენ თების მოთამაშეები გასაკუთრებით რა აი 15 მეტრი ანში ორი კაცი მაინც იყოს და ეს აკაც და ნინიც ხო ორივე გადარბო და ერთმხრივ და მეორე მხარეს და ეხმარებოდნენ შეტევას და მაგეთ გქੁੰდიდით უპირატესობას და მე-14 წუძე ეგეთი თია რომ ახედან გადადის აკა იქ ნინის ეხმარება გადარაში ნინი მერედგება და აკეთუტებს და უკვე სპანдераშული ჭერს და მერე სპანдераშულს რო უარდება თვაცლიენ ხელ და მოხსნა ეს გააკეთდა ძალიან ბევრი ჯერ ანუ ეს რაღაცა ჩვენი შეტევის ახალი ის არის რა აკამდე ეს ხშირა და რააკეთებდი დიახლი არის ჩვენი შეტევაში გამოჩდება რამდენად მუდმივს ხასიათს მიიღებს თუმცა კარგი იყო ხ მეტი რა შეგვილია კიდე ჩვენ თამაშში მოთამაშიებს ადშეუ ინდივიდუალური თათმობა ნუ ნინიაშვილი საერთოდ სხვა პლანეტა და ანუ ხა აسهვით ყვირო მე ესე დავყობდი რა ანუ ხوارეს ნათქვამი რომ არის ウェფრის წყვასანი და არის თანამედროვე ქართული ლიტერატურა ხო? ისევე რა გქში რა ანუ არის ნინიაშვილი და არის თანამედროვე ესე ვთქვი. ბევრი კარგი მორაგებს ყავს, პოლია, ბევრი მაგარი მორაგი, მაგრამ 1000-აც ხარ, ანუ ის არის უკვე როგორი ცი? აი ყოლა მოქმედებაში ერთი ნაბიჯი წინა ყოველაზე რა. გინდა თანაგუნდოზე, გინდა მეტოქეზე, გინდა 1000 დონეზე, გინდა top 14-ის დონეზე და კიდე ვიტყვი, არ ვშიათ მithკობს, აი ნინიაშვილი მოთამაშე რომელიც ჩასვი, რაც შეიძლება მაგარ გუნჩი ჩასვი. ზელანდია час უ aplicativosი ჩასვი ავტულუზაში ჩასვი კრუზეიდერში პირობითად ხო კრუზეიდერში ახლა ცოტა გადახალისებული მაგრამ პირობითად ვან небеის რაც უფრო მაგარ გუნჩი ჩასვა მინიაშვის უფრო მაგად ითამაშებს აი ამ კატეგორიის მოთამაშეს თამგავს ჩვენ საქმე შეუდარებელია რა ხო ის ჩქარა აზროვნება და ერთナビჯი წინზე რო ლაპარაკობდით პოდკასტამდე შენ ახსენე ჩვენი ლელო რომელიც მოtdevაძემ دادო მეორე ტაიმში და ვასკამ შერკინება რო ჩქარა გაათამაშა რა მან და აქეთ გასვთავზე ვასკას უკ და ვასკას ალამ გაათამაშებს მანამდე იზ ובה და გადაדי זיקי ჩטევაში სადაც כונס უკו אופרატסובס და თვითון נצל בס כונד מודבזס פס חודה איי מאגס מართל זאן קארגאט איתחולוס ואיס אר არის שםטחוביתובה רוק טיטקוס קול הללושי מולבס קרד מי ויגו צולי לימטורו קארגאט קיתחולוס סאדוננא צאירטו שטבואשי ד אמאס לינאשי קולוטוס וארג'ישובס רא איק זוסטא ד אמאס אקאטטס דארבי סאקאתיקה ד איק ירטובה סאדה סאצ'ירוא ד אייק זאם נישלווניה גאלגו ד תאמאשי זאקאטקוס אונארי רא ד כוזליטאצ גאאקאטא פאסס אנו קולאפרי חו גאאקאטא קארשי ურטקא בוצ'ו და გასახვევი. ხო, ანუ ყველაფერი გააკეთა და ჰაიერში რაბურთები მოხსნა და აბუცაძემ რო დადო მეორე თუ მესამელელო იყო. ორი კაც რომ მოატყoa და სად გააგდო ფეხი როგორ შეაცურა. ყველაფერი გააკეთა მართლა. თამაშს თუ ụtყა ფეხი, კარში თუ ụtყა ფეხი, გაჭრები, ოფლოუდები და ესეც ის იყო რომ ბურთი რო გადმოვა და სას ქოსული პასე გააკეთა, ეგეთ რაღაც არც მინახავს. და გაუკეთა ხელში მიიღო მოდებაძემ თუ ვიღაცა. ნუ აი მართლა სიამონება მისყურება რა გასახვევიც ცოცხალში რო ნახულობ რა. კი, კიდე ძალიან მაგარი იყო, ძალიან დითამაშობ უკამ, რავიც ეს და ამუღამებს შეუნდულ პასებს მაგა დაკეთებს. უკვე ზურგს უკამ პასებს აკეთებს ასწაულა. ძნელი დასაკითხია უკვე რა, ანუ დაიწყოს რაღაც 2-3 წელია და ახლა მოატებს და მოატებს უფრო უფრო დახვეწილია რა მაგის ეს პასი. სხვათა შორის, შენ კრიტიკას მოყვა ასეთი პროგრესი უკასში და სხვა მოთამაშეებს გააკრიტიკე და ეგრე არაკრიტიკებ და ხარ ჟორა. მან მეორე ვარიანტია, რომ სურათის გადაღება შეიძლება უკვე, იმიტომ რომ ეგეც ჩვენი ზოგ მოთამაშეებს. ანუ უკაში დაგეთახვები რომ ყველა პოდკასტში აღხსენებენ რაც ერთერთ გამორჩეულია, ანუ სტაბილურად გამორჩეულია და არ მომბზდება მის ხსენება, იმიტომ რომ ეგეთ სტაბილურობა მორაგებს უდან და უფასო რა. ყველა თამაშერი სუ საიმედო, ბურთი კარგად მიეოს, ბოჭებს აკეთებს, თავის გასაკეთებელს აკეთებს, მუშაობს გასწავლად და აი ბურთი არ უვარდება ტიპს, მაგრამ იბრძვის და საიმედო არის ძალიან ძალიან და ძალიან სტაბილურია და ეს დასაფასებელია რა. მაგრამ კიდე არის მნიშვნელოვანი რა დროს არის სტაბილური და დროს არის საიმედო, ანუ როცა ჩვენ აქ ცუდი პერიოდი არის, როცა ვერ უტევენ შეხვები რაღაც სამ ბუტი ვარდებათ რაღაცა აი ამას შეუულია აი კრიტიკო მომენტში კარგად დაჯახებასაკეთებს ჯენახواس ძალიან კარგია რა და სხვა თშეულა საკიც არაა 30 წელი მითუმეტეს თუ ფორმაში ხარ და რეჟიმში ხარ დღევანდელ აღგnextInt საშოვლებების სისტემის პირობებში ძალიან ნორმალური საკია კიდე შეუულია 4-5 წელიწადში თავისუფლად ანთან მითუმეტეს ხა შალომში არის ბუკა და ეხა ეგ რესურსის დაზოგვა თავისუფლად არის შესაძლებელი რომ გადაანაწილოს გადაანაწილოს ძალები და სხვა ბევრი თამაშები არათამაშო და აუშვოთ ეხა როგორც ირლანდიელები შეუმიან ხოლა ხო როზინახავენ შეიძლება ხო მოთამაშეებს თიქოს ეს telescople-ი ხაც გავიდედა თქვათ არ ვიცი ჰიტთან ათამაშებ მაგალითად მარა ვიღაცა ნუ ეხლა თუნდაც ტურნეში עוצאვალ ხო დაასვენებ რა ერთ ორ თამაშს თუნდაც არჩეוני არის ხოთა შოუის მაგ პოზიციაში ხო მარა რეგისტრულებს გიქვნის ზოგადად ეხლა ცენტრში სირტულებს გიქვნის არჩეוניში მარა ალბათ რავი დრო არონელენ რაღაცის ზეбна და ვიწყო ზოგადად მაგ პოზიციაში ხო კიდე ვისი გამოფა შეიძლება ნუ კარგაძე кайი ხო კიდე კიდევ ხელ კარგაძე ჩერკინები და თლიანი მესამე ხაზი кайი ხო ყველა კარგად იმუშავა მაის ბეკა გოლგაძე თამაშობს კიდე როგორ ცე ძილმეთსაც აღკვეთენ მგონი საინტერესოა კლასნად თამაშობს რა საძიე როო 30% თამაშობს ანუ თავს არ ეკლავს იცი რა თამაშობს რა რაც არის საჭირო იმას აკეთებს და ზედმეთს არ აქვს დასამტკიცებელი ხა თან მაგას არაფერი არ აქვს და ანუ ის კი არო თუდადა რამეს აკლებს პირიქით უბრალოდ თავს უფრთხილდება ასე თქვა პარა რაც გასაკეთებელია ყველაფერს აკეთებს მომედანზე მაგრამ ნუ ზედმეთს რაღაცაა ზედმეთ რისკებს არ იღებს ზედმეთ არ იღლება და ასე შემდეგ მაგრამ ნუ აი ყველაფერს კლასნად აკეთებს რა მომენტში საჭირო იყო რომ მაგას rame გააკეთებინა და გააკეთა ყველაფერი რა აბუცაძემ სამილელო دادო აღსაღნიშნავდა და ყველაზე გამორჩეული ალბათ პირველი არის ხა დანარჩენი შედაებით მარტივი დასტები იყო და იქ ალბათ გაასრო რეალურად რამონდევაძეს სანამ გაასრო განსხვავડો კანდაიჭი რა ვურთი და მაケდან ანუ პირველი კაცი მოტე ხა მეორეს კონტაქტში აჯობა და ეგ დაბოლოება ძალიან კარგი გამოვიდა მე უხედავდი იმისა რომ გაასრო და უცუდი თამაშივის კონდა ალბათ ახა ოფიცი ხო და შედეთავ და გასული რო ჯავახი რააცა ხო იაქტირებული ხო აი ეს ხა ჯავახიას სტილი უფრო არის ჯაჯგურა რაგბი და ალბათ უფრო 5 მეტრიანში არის ეფექტური, იმიტომ რომ სხვაგან მასეთი სტილის მიზალებები და ისენი შეიძლება არ იყოს მოსწონს. აქტიური მოთამაში არის და მე რატომ ვეცი ანუ აქტიური ტიპი არის, ანუ ხშირად დემათე რო კარგავს, უცნა რაღაცა, მაგრამ აქტიური ყოველთვის და რაღაც აქტიური არის ყვითი თქოსა. ისე ხშირად არის მომხდარ თვალში რო. ხომ შეიძლება რაღაც სისტემის და ანუ ახალი სისტემები დამერგო არის, ყველა მომნა ბაბუნაშვილი კიდევ ერთხელ კარგი ბაბუნაშვილი ბაბუნაშვილი უკვე რაღაც სტაბილურად კარგია, მაგრამ ამ თამაში მდენად არ ჩანდა როგორც ხოლმე, მაგრამ აქ რაცა ყოველს ანუ შერკინებას ძალიან კარგად მიდიოდა უმეტესად თამაშებს პირველ ხაზელების მშაობდნენ და არც იყო თითქოს მეტი როგર્સ გორგაძესგან აი მეტი არ გჭირდებოდა ამ თამაშს ბაბუნაშვილძესა კეთში შეიძლება დავჭილებოდა ანუ კლასში მოთამაშე და კიდევ ვიცი იყო რომ მე მგონი რუმინეს მე მგონი საწუ არამოუღია ბურთ ესე ჯარიმე რაღაც ჩავანუ რაღაც შანსი არ კონკრეტულად ჩავარნილო არ თამაშში ჩვენ ამ მოთამაშეებს ჩვენ 7 ჯარიმე მაქონდა ამ თამაშში თხოვს ჩვენთვის ზოგად რაგბიო რომაზე ცოტა ახოვნე რაღაც ვიცით ხოლმე ახვევა ჯარიმეების რაღაც პერიოდში და ეს ჩამოძილების პერიოდებიც არ მქონდა ხო გვემართება ანუ ჩვენ ჩამოძინება კი არა შეცვლები რო შემოვიდნენ ყველა კარგად ჩამოვიდა აი ალანიამ კარგი აბრაგანები ურტყა ივანიშვილმა ლელო დადო იქ ორიરાქი ამოღლი და თუ რაღაც ან შეცვლებია თაფლაძემ ლელო დადო აკ რა თქმა უნდა უკვე რუმინეთ დაღლილია და ესე დროს არ მაמתვა მაინც ენერგია შემოიტანეს ანუ ეს ყველა არ შემოვიდა დიდი ძღოობა იქა ჩვენ მარკაფას და იმათ მარკაფა შორის დიდი ძღოობა მატკავას ხონა კიდე სუსტი თამაში ანუ კარში ჯარემები ვერ ურტყა მაგრამ ამაზე მეტად აი მატკავოს რა დაჩემნა იცი ბოლოს რო რაც არ მომწონს კრიტიკულ მომენტ კი, ტაბუძაძეზე რო ცუდიパス გაუშვა წინ, აი, უკვე 15 მეტრიდან ეგパス თუ გაუშوارო ლელოა, ეგეთ დროს აი, ეგ პასი უკვე random-ჯერმე გაუფუჭდა რა და 5 წუთის მერე მსგავსი პასი გააკეთა უკვე სწორად. ოღონდ ეგ კრიტიკულ მომენტში აღარ იყო ცოტა უკან იყო ხასთა და ტაბუძაძეს ცველი ყავდა და. қарში დარტყვა ერთხელ წაგება, მეორეჯერ არ წაგება, შეკსრულ სხვა და არტყავს. ეგ როდესაც ეს ათამაში ერთხელ გამარტება სხვა თემაა, მაგრამ ეგეთი პასი უკვე random-ჯერმე რო ვერ გაუშვი, უნდა გაუშვა, ანუ 10 ნომერმა ეგეთი პასი უნდა გაუშვა რა. ხო აი, თუნდაც მაქთი მოს შეიძლება ხოთ უკვე რა ჩვენ ჯგუფში დაიწერა და უკვე გამოკითხვა იყო და რაღაცა და კომენტარებშიც ახლა ბევრი ითხოვდა ესე თქვათ უკვე თედო დავაბუნოთ ხო რა ხო ან ფაქტია რომ ნუ თედოც უთამაშებელია საერთოდ იმ თავის ჯგუფში ეგეც არის ხო და ნუ ფაქტია ანუ სიტუაციაზე შარშარვა არ ვინ არ ახსენემ და მოდი მატკავა გადაждეს და თედო დააბუნოს ხო ეხა ფაქტია ზამბერმა თქვა რომ თედო დავაბუნოთ საერთოდ ერთმანეთს კითხაი გამოკითხვა მე დავდე იმიტომ რომ ჯგუფში რაღაც აქტიურობა გამომეწია და მაინტერესებდა სექტორის აზრი რა თქმა უნდა და ველოდი რო დახოიქნებოდა ამ ორ შორის მაგრამ ну arvelodi rot c80 ze dashdam tedo sasagrablo tedom da i tsos tamashe am khutaislema i aktivis kho bevre khutaislema arvelodi makhela operatesobas imartle kithano matkaos zhandi didi plusebi aqs da ekha es unda nakhot ra rogorts iqo da i ragatsa momentebit dasakhotsi aq romels autslebols unda dakhoetsos da nakhot kho ekha mant kide argumentatsia nikom da tsano ragatsa etil shobil argumentebs temas avetakhmebi ar ragatsa i viqatsas guli etkineba i ragatsi shetsukveba ekha nu スポーツやらخه გულიეთკინება რას ნიშნავს თუ ცნას მიაჩნია რომ სიტყვაზე მე დღეს ეს მირჩვენი ამას და ამ საკმეში ამ თამაშიებს ეს პროგავ ამადგენა იქ ახახა თავი ემოცია რას ნიშნავს ხანშევა შენ გადაგხსონს გამზე ხანშევა შენ გადასო სხვა პორცმენი მაგძიმს არ უნდა იყოს ახახა გულიეთკინება რას ნიშნავს მაგრამ გូលისკე და ახახა პროფესიონალ სპორტი როცა კონკურენციაა გუნდურ სპორტში როცა ვიღასასთან კონკურენციაში ხარ შენ თანაგუნდელად გუნები რო მე რო რეალო მატკავა მაცმა ეგზაгай არა ხო ეს საფრენ აფრიკის ტურნეზე ამოაგდო ბაბუნა და მეორე თედო ამოაგდო ხო ანუ და ზარწაუვიდა გასოს იქ 60-ს თავერ გაიტანა და მატკავა კარგად გამოსცა ხო უელსან უელსავერ გაიტანა ძან მნიშვნელი ჯარიმა 60-მდე 10 ლა მერე ხო და ამოსობაში კიდე მიიღო შანსი 1000-ზე მატკავამ და ჩაიდა ჩაიდა და უკვე თედოს გუნჩი ვერთამაშობდა ძალიან მარტივად მიიღა ესე ხდება ხო და ეხა მატკავონ გამოიყენა ეგ შანსი რა კარგად ეთავაშა ეგ პერიოდები კი და ახლა არ არის ფორმაში და შესაძლოა ამშოთააა ძენცლობი იქნება ხო უკვე ითქოს რომ თედო სიტყვას დატრიალდეს და უბრალოდ განაიმის გამო რომ ეს ციudia და ის ძალიან მაგარია ხო უბრალოდ შეშემადე და აત્રილოს, იმიტომ რომ ეს ხა ფორმაში არ არის და არ მედის ხა კონკრეტული თამაშები. მე რა ხა ჩეულებს როგორ გაგწოდება, მე ეს კონკურენცია. კაი, გადავიდეთ ჩვენ ეგ თამაშზე. პორტუგალია, ესპანეთი, ჩემ და გასაკვირად ძალიან საცობული თამაში იყო გასაკვირი. ანუ ანუ როგორ არის, ისე მაინც არ ველოდი რომ ესპანეთი ესე ახლოს იქნებოდა მოგებასთან პირლა პირით ყი ამას, იმიტომ რომ მე გონა რო აი რაღაც ბრძოლას მიცემდა, მაგრამ ესე არა. თან ხა რა არის ხა თავისი იბერიული дерბიაქ და თავისი მუხტი, თავიც თავად თქondaთ, მაგრამ კე პორტუგალიას აკლია თავისი ლიდერები ზოგი წავიდა და ნუ ის ფინს მოთამაშები არ ჩასულო მაგრამ ესპანეთ საერთოდ ძალიან ძუძიანია იბერიანის ხალხიც არ არის იბერიასი ანუ იბერიანები არი და კიდე ვიღაცა 1-2 საფრაგით და 1-2 ხე ის მოარებია ერთადერთი ნორმალური მოთამაშე ვინც იყო ჩასული ის ბიარის 9 ნომერი რო არის არეკოეტი ერთადერთი ეკყავდა ეს არა ეხა უკვე ჩასულსაც ისაც უკვე ეხა უნდა ვიცით როდის წინა თაობის მორაგბები ვინც ორჯერ ნუ გაიყვნა ასე თქვა პიროვნება ტრამს ოპნიოზე ისინი უკვე ასაშენ ისაც აღარ ჩადიან და ნუ ეხა ფუწეთა აქვს რა ნუ ბევრი ესპორების საფრანგეთშია, ესპორის ასაკი რა თქმა უნდა პატარები არიან ძალიან. კიდე რა არის? რამდენიმე ახალგაზრდაა 23-დან 25-მდე რომელსაც არ ჩავარჩა. ან პატარა, ხო ანუ შეიძლება სოფლიოშის ასაკი ჩავარჩა. გაჩონკე რშოთ ეხო, შეიძლება ის სიტუაციის ფოლდს დესნიშნა ჯობია კიდევაც ეხლა. მანდის პატავის 22 წწის ბიჭებს აფსანიშნებს, ხო? იქ თამი თვენის ახლა ისინი უბრალოდ ესპორებშია. ხო არა, ვიძახეთ, ესეთი პროდეურში ყავთ ეხლა. ხო, იქ არის თამაშობს და ანუ ესეთი არავინ არის. ხო და მოკლედ кайბზოლა გამოვიდა, თან кайსაყურებელი იყო იმ ხრივე ორივე. დრამატული იყო ვირითა და თხelis თამაშზეა ორიენტირებული და ეს ჯახაობა და შერკინებაში კოდრიალი არ უყვართ რა ორივე რაღაც შვიტკანსაც აწვევა ხო არა არა რა იყო ეს აშკარად ხო უფრო შვიტკანსაც აწვევიან მაგისგან გამომდინარე თანახაობრივი ასე იყო იქ თამაში მაგრამ ინტენსივობა და კონტაქტები არ იყო აი არა არა პირდაპირ იყო მაგაა თითქოს დაჭრაგვის თამაშობდნენ რაღაცა აი სავადებულო და ჯახებებს აკეთებდნენ ხო თამოყარულო კონტაქტები უფრო იყო მან ვიდრე ის რა ხო ესეც არის პორტუგალიის ნაკრები რა არის ეს შემოგבול პორტუგალიის არის უძ ტანოში დამათებული რაც 3-4 კაც და სოფლიოზს ამაც განაპიროვა მათი წარმატება და კონკრეტულარიანობა ყველა მეტოქესთან იყო რო ის ტიველი ხაზი ყავდათ მაგალიდonis საკმოტვე ტერანეი პოდეოში და დაჯეიტავ 14-ის ბევრჯერა დიდი და პრაქტიკაა სტოლერე მეური გუნდი იყო ხო ანუ ხო ლეუს მეერე ხაზი ის მარტა ის აპელტონი ანუ მოკეთები 7-8 კაცი აქ და ისეთი და ამstrtolower მარკეში თავორი ძალა ის გუნდი აბსოლუტურად სხვა გუნდია სოფლიოზზე ეს გუნდი სხვა გუნდია ანუ ეს შეიძლება რაღაც მე კი ბატონო ესენცკა ვიცი ნენელ გაიზადონ მაგრამ ის ხoaობა დიდია ხო ეხლა აშკარად ა რო cjrდება პორტუგალიას ანუ მე ვფიქრობ ეხა 2-3 სეზონი მაინც დაჭirdებათ რომ გამოჩნდეს რა შეუულია რა ეხა ეს ახალი ღერძი როყავთ 2 უგო ხო კამაჩო და 10 10 10 რუანი რუანი თამაშობს ხო ეგა ხო რუანი 10 ნომერი არის 9-ს 9-ს ფრანგია ბაიონას და მე ხო არა ეხა ამ 10 ნომერი პირველი სეზონი არის პროფესიული ლიგასთან უკვე თამაშობს და ის ეს პუარი არის ეხა 9 ნომერი და დაანარჩენებიც ეხა ხოლმე შეეტყობათ რომ კაიმორაგბებია ორივე სანამ ორი პორტუგალიში არ ნახოთ როგორ განვითარდება რაღაცა აი როგორი შეტაბილობა დამეტო ეცი ორივემ რომ 20 ლანდაებს რომ უყურებ და კაი მოთამაშე როარი აი ეგეთი დონესკაი მოთამაშეებია ხო მაგაშიში არის ხო 2000 ლარს დავდევენ აકેდან როგორ დაიხოცებიან კაცმარა მეორე მარტა გამოჩდა კიდე პორტუგალიაში თარი ეგეს შარშენ შვიდკაცაში იყო მე მგონი ჩვენთანაც ითამაშა და ეხაც გამოჩნდა და დიდი გამოხმაურება არ მოყოლია მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ისეთ გადაწყვეტილება მაგან دادო ხო აუძირო და აბიჯე და მე აბარა გააკეთა ანუ ეს ეხა ბატრაკვეცობი რო მოინდომა ლაპარაკობთ მე და სერგო ლაპარაკ კიდე თამაზი და სერგომ თქვა რომ ამ ტურნირის ერთ-ერთი პლუსი არის რომ თემო არ გვაქო რა და იდეაში ვეთანხმები იმიტომ რომ თამაზაც გარებს ბევრი გაჩერებები არა ერთ თუნ მართლა კატასტროფა არის ხოლმე 6-ზე და იმაზე რაც ხდება და ეგ მართლა პლუსი ეგ როგორ გულ შემატკივარ ისთვის აორთ თან მანკი და არის ახსნაში ნუ ვიცი დაბალ დონეზე თემო კიდე უარესია იმიტომ რომ იქ უნდა გაიწეს სადღაც პატარა ეკრანზე ჯიხუში უნდა შევიდეს ჯიხუში უნდა შევიდეს ან ქავში არის ეკნევა ტელეფონით და რეკოს სერთი ხარისგენი ხარისგენი თემო საუკნია მერც მარა უხარის ხო მოხსებს sharedInstance-ს. ხო, მაგრამ ანუ ეხა აქ ეს რო თქვა ინგლისი, irlანდიას თამაშე მომხდარი იყო, ესეთი ძლილო ჩაეთვალოს და მე სამი ქულით წაიღო გუნდს, ხო, ნუ ატყდებოდა რა ამბავი და აქ კართველებმა დადეს პოსტი ინტერნეიშნალ რაგბში და მორჩა. არანაირი რეზონანსი არ მოყვა და ავსტრალიურ მარაგბის გუნდმა წაიღო, ერთი ორ მაგბდებმა წაიღო. ხო, მაგრამ ნუ აი ხო, მაგრამ მაგ უფრო მაგ პორტუგალიელების მატრაკვეცობას გამოყო, ხო, ჯერ ხო 22-ში რო შევიდა მაშინ დაიწყო აღარში. კი, მაგრამ ნინიაშვილმა იგივე რო გააკეთა, გაოუნქვე ესე და ფინალი იყო, ფინალი იყო ხო და ეს ეს გასაკომულიყან ეს რო საქართველოს წინააღმდეგ რო გაეკეთებინა პორტუგალიოსთან ხა ესპანეთს იქ თავი შანსები ქონდა და შეიძლება მაინც მაგთამაშს მოგებამა მაგრამ ნუ ესეთი რაღაცა ლელო რო ჩაეთვალა ჩემ წინააღმდეგ ოდესღაც აშკარა დარიqo ჩასატრველი მანამდე წინパス გავდა და ეგ ხო ცალსახადა ადგა თან საჯი кое იყო ეგ მიუტევებელი შეცდომაა ხა საჯერში არა იოლ დასანახი არ იყო ხა ეგ კიდე მეც უცოცლად იყო დინამიკაში ხა იმ წერტილი და საჯი რო გור ხედავს მე მაგისტკმა არ სხვა კუთხიდან იყო ხო მაგრამ ნუ აი ეს ისეთი მომენტია ოდესას ეს IMO აქ ჭირდება იგმოს გარდა იმისა რომ აქ დაგანახებს ტყვანდა მართალს ნუ წევრი მინუსია. ხო, მაგრამ აი მაგ თამაშში ხაი პორტუგალია ესპანეს რო უყურებ, ტიმო რო ყოფილიყო, იქ შეიძლება გაგძილებულიყო 2 საათი იმ რო. ყველა კონტაქტის მერე ძირს ეყარა, გინდა ერთი, გინდა მეორე გუნდი, ისედაც უყUART ხოლმე მაგად გაფორმება და ხაი ტიმო რო წოდნოდა, თავი შეიძლება ერთმეერთ ერთხელ ყოფილიყო. ხო, საბოლოოდ მოიგო პორტუგალია, იყო რაღაც შანსი, მაგრამ მაინც უფრო გამოსილი გუნდი არა რაღაცა, აი მაინც სახში იყო, აბთორი, თორე ესპანეთში რა თქმა უნდა ეს მეტი და უდიდესი შანსი ექნებოდა. ხო, პორტუგალია არ იყო რა, კარგი, რაღაც ესპანელებმა მაგასაც კონტაქტებში მიწშე ჩ პორტუგალია მიაწვა და დაცვაში დიდი ხროლები ქონდა პორტუგალიას რომელიც ესპანელებმა ძალიან კარგად გამოიყენეს. ანუ ეს ეს პორტუგალია არ არის რომელიც პრინტოს მიეცი ბურთი გაიქცევა და აპელტონი წაიღებს. რაღაცა ეგეთია და ერთადერთი რაც არის მისაქცევი ყურადღება და ნაკლებად მოსალოდნობა გაერთო ისინი რომ სუცტილობენ ჩხარა ათამაშონ, აუ ტირანჩი ჩხარა ჩამოაგდნონ, ჩხარა გაათამაშონ. აი ეს ააქტ და ჩვენ მზად ვიქნებით ამ ათmets უკან სუდროულად ჩამოვალთ და ასე შემდეგ უკვე ძალიან უნდა გავუჭიროთ ჩვენთან თამაში რა. კი ის ან თუნდაც ის რო იყო პირველ ტაიმის ბოლოს სტორტინო დაგ ივანო, თან ამდენჯერ ჩვენთვის მაგათლებულობთ დაბადებული როგორ იცი უფიატესობა რო ქონდა? ჯარი იმის, აი ამ სიტყვა, საკუთარ ნახევარში ამ წელს ათამაშებდნენ. ჯაიმს უფიატესობა და იმ მომენტში ქუთაისში იყო ეგეთი სოფლიოზე იყო. ხუთაში ხო, ხუთაში ის კიდე ძალიან ხშირა ჭუდნენ, ეხაც იგივე სა�ეთებენ 12 ნომერ შექცეულ პასაჟელში გნით ხო, გამოკანებულ რაღაც. იგივე სა�ეთებენ ახლა მੁੰდა. აი ეგაც თან კარგა და ანუ ჩვენ ყოველთვის გვიჭერდნენ მაგას. ხაზში, ხაზში თაიმი იგი რა გაგალეჯვაზე რო შემორბის, ხაზის მოთამაში და რა მომენტში აძლევენ პასტაი ბრასიჩკარე შემორბის ეს უკანა ხ და აქვს ძალიან კარგი დამამშევარი მაგაზი და ეს სტატიკურ მომენტში, შესაძაც араქია ნაუტია. ეგეთ მომენტში ესეთი ხაზების კომბინაციას ძალიან კარგად ასრულებენ, აი, უმაღლეს დონეზე ასრულობენ რა. მაკედანიას შეგვექმნია პრობლემები. კი, მაგრამ პრინციპი ის არის, რომ თუ მიჩეჩკოთ მაგათ, შანსი არ ექნებათ როგორც ძაუნდა მიჩეჩკოთ კიდე. როგორც ფინალში მოუგეთ, ანუ კონტაქტში დომინანტები ვიყავით, როგორც სოფიოზა პირველ ტაიმში სამ დომინანტები ვიყავით, ოღონდ პრობლემა არიქნება რა. თუ კონტაქტში არიში და იმას კარგად შებუჭავ, მოუგებ კონტაქტს, რა თქმა უნდა შანსი არ ექნებათ რა და მე ვიტყოდი რომ საზომი ქურთული ამტუმზე საზომა დაიყო მაგრამ ნუ პორტუგალიას უნდა დავისახოთ ნუ დამაჯერებლად მოუგოთ რა კითხვის შენ რა უნდა აკეთო კი კი ის ვერ მოხს მონელებული რომ როგორ წავაგეთ ის წარმო წავაგეთ რა უნდაებით ამაჟე თამაში თამაში ყოველ ჯერზე წაგება რო გვაკერია პირზე დღემდე ვერა მე ხსნია ერთი სული მაქვს ვიღაცასთან დავჯდე და მართლა ინტერვიუს დროს კითხო რა მოხდა ანუ თვითონაც ვერ ახსნიან ეგრო გონია აი მაქ თამაში რა მოხდა ვერ უხსენენ და ეს იყო რომ აი რატომაც მინდოდა რომ პორტუგალია გამოსულიყო ფინალში ეგარი რომ აი ეხა უნდა სულ ძქუა. ერთადერთი კიდე ის ისე მეშენია ცოტა მანდარო ზედმეტად ემოციურად არ გავიდეთ მაგ თამაშზე, ანუ ე მაგის მეშენია. ვა მე ესე რევანშისტულად ფსოფლიოს გამო არ იქნებოდი, უბრალოდ ნუ ფინალია და უნდა მოიგო და უნდა აჩვენო ვინ არის. რევანშისტულადაც ის შთაო. ანუ ფსოფლიოს გამო აი მე მოუგე და გულს მაგითა ვერ მოვიღარ მოვიტხარ და. არა არა ყველა ეგრე არის გგოდებს. მე რევანშიაში ანუ შეხედე არა ახსნი ანუ ფსოფლიო რა თქმა უნდა ის კითხვა არის სხვა და უკეთესად დაასრულე ჩვენზე კითხვა არის, მაგრამ პატარა რევანში არის რა თქმა უნდა რომ შენ რაღაცა თეცხობო შენ წინი ვიდა გაგისტრო. ეხლა შეიძლება გინდათ სულული და ანუ რა თქმა უნდა ხში მაგის გამო ხოლმე სოფლიოზე ცოტა ჩავარდა. ცხოვრება ცხოვერდა და ვასულეთ. ეხლა კონკრეტულ მიზანია რომ მოუგოს და ანუ კიდე ჩვენი ისა და უკიც თუ უიათესობა და არა. მაგრამ ერთის მინდა ცუდი ანალოგი მოიყვანო, ნუ სხვათა შორის აი 2017 წელს დავაგეთ ერთათასი. მანდი იყო სხვათა შორის გავსი დასა წი ის 2017 წელს რუმინეთა პირველი თამაში წაგო გერმანიასთან. კი, როგორ დაсам 41, კი. ხო და მე მოგვიგეს ჩვენ ფინალი და ეხლა ეს გვან ანალოგია როგორ გავოვოთ. პირველი თამაში პორტუგალია წაგვაქვს, ბელგიას აშკარა აუტსაიდერს. იგივე ზгас სიტუაცია და მაინც ყურადღებით ვიყოთ, პირდად ყურადღობთ ყველა ვარიანჩი უნდა ვიყოთ, უბრალოდ აი ზედ მეტად თავი არ უნდა გავвихუროთ თამაშზე ფიქრით, რა. თამაშის წინ ფიქრით, რა. ხო, მე როგორც ჩაოლებრი თამაშ ეგრო უნდა მივათ, ну ფინალ როგორც ფინალს უნდა ეგრო უნდა მივგეთ. ზედმეთა ემოციურები არ უნდა ვიყო თითქოს ჩვენ ვიცით რა ცოტა ზედმეტი ემოცია, ზედმეტი ნერვიულობა სპორტსმენს კარგი არ არის რა. ივანიშვილი რო იყო ხო ხალათასთან, ovalo სტუდიაში, მან ديძახის რომ მე რათელს მიშლიდა თამაშიო, ეგ იყო ზედმეტალ ნერვიულობდიო და ეგეთი რაღაცა თუ იყო რაღაცა ნერვიულობა რო აიხა ვაი და კიდევ პრიარ ვითამაშოთ, ან აიხა უნდა გავხიოთ სახე და რაღაცა ესეთ ხომ ხთი. ვიტომ რომ თავით გაანგრია გასახსტელის კარი რუსეთში, ეგეთი რაღაცა არ გვინდა, პროფესიონალ მოراقბები ვდნა გავიდნენ, რა თქმა უნდა ეს ორი ისრაელ და რაღაცა დონე უნდა აწიონ, იმიტომ რომ მაინც პორტუგალია და მაინც ფინალია და ეს ცოტა უფრო მეტი უნდა იყოს ვიდრე სტანდარტული თამაში, მაგრამ არ უნდა გაგგექსეს. არც ის დაძნერულობა და დარწმუნებულიობა როგორიც საჩვენო დამთავრდება, იმიტომ რომ ესე ორი გუნდი რო შეადਾਰੇ ფურთსელზეს და ნათამაშები თამაშებითაც აშკარა ძინვართა. ახლა ბოლოს პორტუგალია მოგვიგო 2005 წელს და ატპლუს იმას დამატებს რაღაც შეიძლება ფაქტორები. ხა ჩვენი ნაკრები საკმაოდ გამოსრილია უკვე, არ არის პატარა ბიჭების გუნდი, მოკეთე ხა მაგ პრობლემები არამგონია იყოს. და გაუვითე სერიოზულად და მოივიდე და განსაკუთრებით აი შეკინების მოკვეთებში, დაიცა აუტი მोली კონტაქტის არე, აი მანდ იმძლავრთ და მანდ კითხვა და რჩება რა. 7 კაცას სერიაც واخცენოთ, ხო? ვაში 8 9. ჩვენ საყორელი ტურნირი. 8-ში 9 ნოემბერს არის. თან მანდე ხა ჩიჩი დამუნდა. ხო ჩიჩი და რა რა და თან ისა უ ისე ა მან машин ჩილეში იყო ხო? ხოდა რა მინდა ეცი რას უშვებდი? ჩიჩი და ჩხაიძე ხო გამურჩები რაღაცა, ჩხაიძემაც რაღაც უცნობ ინტერვიუს ისდებოდა, მინდა რომ ერთად ჩაწერო იგიო. ნუ, ცოტა მოგების მე რაც кайთამაში რომ მოიგოთ და იმაში ინტერვი მახსოვს იმასთან რა ქვია, Uruguai-ს თუ Chile-სთან. Chile-ს რომ მოიგაძებთ სופლესერებს რომ აუდიოდით თქვენი ხო და მან ნახევარ ფინალი რომ მოიგე და მართა რაღაცა მოდებაძები რაღაც ყველა ყავდა და კარგად თამაშობდნენ და რაღაცა და ეს ნახევარ ფინალში რომ მოიგეთ, მე ძალიან გაგიჟებული ვარ. ჭიჭი მისეთ ინტერვი ჩაწერა, რომ მაშინ ვთქვი ფინალში შანსი არ გვაქვს ხო რა? აი კარმა დაგვეწია ხო? კარმა დაგვეწია ხო და ეხა იმედია ცოტა უფრო შესაბამისად არა მე მინდა რომ ერთად ჩაიძებე ჩაწერონ ერთად ხო ხო ეხა ჯგუფებს და იმას ეხა მნიშვნელობა არ აქვს ვინც ადარი რაგბი პასე იქნება ლაივი და ვისაც იქნება შეგვიძლია რაგბი ევროპას და რაღაცა არ ვიხენო სხვა შორის საკوارსაც ამბორ კარგაღაცებსები ვიდეოებსაც და ლაივებსაც იაპონის ლიგაც არის მგონი და იაპონიას იაპონის ლიგაში ხარცავია მარტო რომ თამაშობთ ხოლმე მოედანზე მაგაში შეიძლება უროხო ხო ხო ბავშვებს რო ჩაგროვს ეზოს ხო ნუ სხვა ისეთ სხვა თამაშებში ალბათ აღარღერს ლაპარაკი დიდი თამაში რა თქმა უნდა ეს სუპერ რაგბი იყო ჩვენი დიდი этоциродаs შემდეგმარ ალბათ ამ კურსში არ დაფარავთ ერთი რაც მინდა ვახსენო არის რომ როგორც ექნა ჩემი მეგობარი ჩალათას ოვალური სტუდია დაიწყო პირველი ეპიზოდი დადო მე თუ 2-3 თვეა ყოველდინევს უკვე და დადო და ძალიან კარგი გამოვიდა და ამ წარმატებები მინდა უსურო ჩვენ იმაში აღწერაში დავდებთ მის ლინკს და გადადით დაサブскრაიბდით იმიტომ რომ ძალიან ცდილობს და უნდა რომ ყაი გამოვიდეს და თან პროდუქტის დადო რომელიც მოსაწონი არის ჩვენთვის და იმედია თქვენც მოგეწონებათ და ნახშენი კიდე რა ვიცი პოდკასტ შეცურებაზე რა სიტყვა მოგა ი პოდკასტებში შეცურება დაიწყო წინა კვირას ეგეც მაგარი რაღაცა ხო ანუ ეგ ესე იგი نيكოს იმ დელი საქმეა ქუ მიგვიંદრო აქ უკვე რომ ორ პოდკასტს ერთად უძღובה რა პოდკასტთანაც ზუგენაც შეუჭა არ ვიღაცა იწე კიდე მესამე პოდკასტი ჩავწევით ხო და ვიღაცა უკვე უკვე ჩაწერილი აქვს random episode და აპირებენ დადებას და ხა მე ვთხოვე თვითონ ეძახია რომ მარტო პატრონის წევრებისთვის მინდა დადებაო და ეგაცა ჩვენი მცირე ჯგუფისთვის დებან მარა ნუ თხოვე რა გასაკონტროლებელი ლევი არხანი ხო არა ხოე რა ერთი ეპიზოდი მეთ grazes karge romales ikneba amočerit koda chven arxes davdots koda nakhot rogor gaithvalis cineben akh ekskluzivri kontentegi ari mara zugenoder nikoi medega guziareben avsi amundebas partom ase mogvasmelineba dgres printsipshiem goni araferi ara gva kho ho egardi svega nadlovojo ram romiso chven madloba tken gvabatsat sadigos gauze davtsidise madloba kholkhomas venistris a madloba patronebs qolas vins gvi tsert gvi komentareb shevxtebits chemde kuiras kho chven akh uqva sapranket chemde это мне до СERGО. Сука, благодарю за него. Икиდანაც შეიძლება ჩავწერო подкасты આરაციდან, ну то arada როცა დაუბრუნდებით მე ჩავწერтак. Спасибо за, благодарю. Благодарю.